Ministros, სამხედრო პოლიცია მოვრას 43000 ლარის მითვისების ბრალდებით ორი პირი დააკავა. დაკავებული არიან ტექნიკურ ცენტრ დელტას მიერ დაფუძნებული შპს-ის სამშენებლო კომპანია მშენებელი 2011-ის საფინანსო განყოფილების უფროსი და ამავე კომპანიის არქიტექტორ დიზაინერი. თანხების მითვისება სახელფასო ბარათზე პერიოდულად სხვადასხვა ოდენობის თანხის დარიცხვით ხდებოდა. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. 240000 ლარზე მეტი მითვისება გაფლანგვის ფაქტზე დაკავებული იქნა სააქციო საზოგადოება დელტას შვილობილი კომპანიის მშენებელი 2011-ის ფინანსური სამსახურის უფროსი და ამავე სამსახურის არქიტექტორ დიზაინერი. კერძოდ, მუშაობდა რა ფინანსური სამსახურის უფროსად არქიტექტორ დიზაინერის სახელფასო ანგარიშზე, ყოველგვარი მოტივაციის გარეშე ირიცხებოდა დიდი ოდენობით თანხები, რომელსაც შემდგომ მითვისებდა.